მოგესალმებით. ეს წინ და რამდენიმე კომენტარი გავაკეთო ამ ინიციატივასთან დაკავშირებით. დიდი ალბათობით ხედავ, რომ ეს ინიციატივა ჩავარდება და როგორც გუშინ გავაკეთე ერთ-ერთ კომენტარში, ერთ-ერთ კომენტარი ამის მიზეზი დიდი ალბათობით არის ხოლმე ხოლმე ის, რომ ეს არის პრეზიდენტის ინიციატივა, იმიტომ რომ ყოფილი იყო პრემიერ-მინისტრის ინიციატივა. დიდი ტაშის ყვით გაიტანდით ალბათ. რამდენიმე განცხადებებზე და კომენტარებზე მინდა, რომ მეც შევეხმიანო. ერთი, რომ თუმცა პრეზიდენტს არ ქონია საერთოდ ინიციატივის უფლება, ეხა გაირკვა, ვისაზეც საპარლამენტო მდივანი საუბრობდა, ეს ეხება მეორე მოსმენას, მე რამდენიმე ცით მეორე მოსმენის დროს არის სავალდებულო არსებობდეს თავის თანხობა და არა პირველი მოსმენის დროს. მინდა გავამახვილო ყურადღება, კითხვები იყო და მეც უპასუხებ საპარლამენტო მდივანმა კი რაცა პასუხები, მაგრამ მაინც მინდა რომ შევეხო 2004 წლის ამნისტიამ რა პოზიტიური შედეგები მოიტანა. 2004 წლის ამნისტიამ მოიტანა ის პოზიტიური შედეგები, რომ ჩვენი ეკონომიკა გაიზარდა ნომინალურად 3ჯერ, ისე რეალურიც დაიყო 1.5ჯერ და ბიუჯეტი გაიზარდა დაახლოებით 10-11ჯერ და ყველა ის დაპირები, რომლებიც თქვენ გახდეთ ახლა ჩადებული ექსელის ხრიში და ეს გულუხვად პირდებოდით წინასაარჩევნო კამპანიაზე და შემდეგ ახლა აგარის საბარეთ მოსახლეობას, რომ ფანტასტიკურად ასწორებს ყველა ეს დაპირებები, რომელთა დიდი ცხადი არ სულდა, მაგრამ ის რაც არის ჩადებული ექსელის ხიში, ისიც კი შესაძლებელი გახდა მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეკონომიკური პოლიტიკა იყო სწორი და მათ შორის ეს ეკონომიკური პოლიტიკის დასაწყისში იყო სწორი და 2020 წლის ამნისტია. მე დავეთანხმები ბატონ ზურაბ ყემალაძის შენიშნას იმასთან დაკავშირებით, რომ იმ რედაქციით, რა რედაქციით დარიგდა, მაინცდამაინც კარგად არ ჩანს, ეხება თუ არა ეს ამნისტია იმ ბიზნეს სუბიექტებს, რომლებიც კეთილს ინდისერად იხდიდნენ დეკლარირებული აქტ, რაღაც ანშება ეხლა ჯარიმები აქ დარიცხული და საურავები ერიცხება და ვერ იხდიან და ამ შემდეგ. ჩემის აზრით, თუ სარედაქციო ცვლილებები არის გასაკეთებელი, ეს აუცილებლად უნდა მოხდეს და ესეთ ბიზნესებს, ესეთ კერძო სექტორს აუცილებლად უნდა შეეხოს ეს ამნისტია. რაც შეეხება იმას, რომ ბატონ ზურაბმა თქვა, რომ მისი გაცნობით 4.5 მილიარდი ლარი შეიძლება იყოს აქედან დაკარგოს სახელმწიფო ბიუჯეტმა, მე მგონი არასწორი ინფორმაცია გაქვს ბატონ ზურაბ, უბრალოდ შეუწარმოუდგენელია, რომ საქართველოს მთლიანი მშპ-ს 9-ზე მეტი ქონდეს საქართველოს კერძო სექტორს დავალიანება საქართველოს სახელმწიფოზე. და თუ ეს ასე არის, მაშინ პირიქით თქვენ უნდა ჩქარობდეთ პირველ რიგში ამნისტიის მიღებას, იმიტომ რომ კატასტროფული მდგომარეობა ქონია ქვეყანაში. რა თანხებზე იქნება ზოგადად საუბარი, ამაზე კომენტარი უკვე გაკეთა, მაგრამ ამის დათვლა ჯერჯერობით შეუძლებელია, როგორც წინასწარ ამის განსაზღვრა, იმ არტემიზესის გამო იქ არის საუბარი ისეთ თანხებზე, რომელიც არის დაფარული და ეს რო ვიცოდეთ, კარგი იქნება, მაგრამ საწუხაროდ სახელმწიფოს ყველა ესეთ ინფორმაცია არ აქვს. უსამართლოა კანონმოჩენილი ბიზნეს სუბიექტების მიმართ ესეთი შენიშნა იყო, კი ნამდვილად ასე არის და არცეთი ამნისტია არ არის სამეთლიანი, ნებისმიერი ამნისტია, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებს, ყოველთვის არის უსამართლო საზოგადოების გარკვეული ნაწილის მიმართ და ის უპირატეს მდგომარეობაში რაღაც პრეფერენციას აძლევს საზოგადოების რაღაცა ნაწილს და ამ შემთხვევაში ეს იქნება კერძო სექტორის ჩემი აზრით მნიშვნელოვანი ნაწილი. კომენტარი იყო, რომ რამოხლებიაო ჩამონათვალის გააკეთა, ორმა გამოსვლა თუ რა საშინელებები ჩაუდენიათ თურმე ამ ბიზნეს სექტორის წარმოადგენს და როგორ გვინდა ჩვენ ეხლა რომ ვაპატიოთ ეს ყველაფერი. მე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ გახორცებული ამნისტია უკვე შეეხო ამ უხლების ძალიან დიდ ნაწილს და თქვენ ადამიანები ციხიდან გამოუშვით ამ დანაშაულების გამო. ეხლა საუბარი არის ციხიდან გამოშვებაზე, ეხლა საუბარი არის უბრალოდ იმაზე, რომ ამ ადამიანებს შეიძლება ქონდეთ რაღაც ვალდებულები ფინანსური სახელმწიფოს დამიმართ და საუბარია, რომ ეს ფინანსური ვალდებულები მოეხსნას. ამიტომ მე მგონი, როგორც სასაცილო ამაზე საუბარი, როცა ციხიდან უშვებ ესეთ ხალხს და ბევრად უფრო უარეს ხალხს, მათ შორის სამშობლოს ღალატში, სამხედრო ამბოხში და უცხო ქვეყნის ოკუპანტი ქვეყნასთან ჯაშუშობაში ბრალდებულებს და მე საუბრობა თურმე ვიღაცა ინოშტო წყალი გაურია და ფასიფიკაცია გააკეთა ასეთ ადამიანს, როგორ შეიძლება დაკისრებული ჯარებისგან გაათავისუფლო. ტენდერები, ტენდერებზე იყო საუბარი და იმაზე, რომ რაღაც საჯარო მოხელები ახორციელებდნენ რაღაც კორუფციული გარიგებებს და ამით გარკვეული კომპანიები გამდიდნენ და ეხლა ამ ინიციატივის მიზანი თურმე ის ყოფილა, რომ ჩვენ გვინდა რაღაც დიდ კომპანიებს, რაღაც კომპანიებს, რომლებიც ახლოს იყო წინა ხელისუფლებასთან, ვაპატიოთ ეს დანაშაულებები. ჯერ ერთი, ეს ამნისტია არ ეხება, საერთოდ არ ეხება საჯარო მოხელებს და თუ თქვენ გამოავლეთ კორუფციულ დანაშაულს, ნებისმიერი საჯარო მოხელე, რომელიც დანაშაულში იქნება ბრალდებულად დაუნთკისდება, უნდა დაისაჯოს ჩვეულებრივად, როგორც დაიჯებოდა. რაც ეხება იმას, რომ ეს ამნისტია და მე როგორც მივხვდი, ეს არის მაინც თქვენი მთავარი არგუმენტი დღეს, რომ ჩვენ გვინდა რომ რაღაც კომპანიას ხელი დავაფაროთ. მე გთავაზობთ ასეთ სრულებას და მე პირადად ზარდა დაველაპარაკო ამასთან დაკავშირებით პრეზიდენტს, რომ ამნისტია შეეხოს ხოლმე მცირე და საშუალო საწარმოებს. ავიღოთ, კი ბატონ, ნუ ავიღოთ მაგალითად ცხვილ გადამხდელებს და ავიღოთ ყველა დანარჩენი და იმათ შეეხოთ. ან ავიღოთ რაღაცა ბრუნვის რაოდენობა, მაგალითად წელიწადში 100,000, ან 200,000, ან 300,000 ბრუნვა და ამის ქვემოთ ვისაც ექნება მარტო იმათ შეეხოთ და ნუ შეეხებათ ამით ზემოთ, რომ ამიტომ გამოურიცხოთ ის კომპანიები, რომლებიც თქვენი არაოდი შეიძლება კავშირში იყვნენ, რაღაც ახლო კავშირებში იყვნენ შემჩნეული წინა ხელისუფლებასთან, ამით ეს საკითხი ჩემი ეს უნდა გადაიჭრას. რა არის ზოგადად ამ ამნისტიის მიზეზი? ორი რამე მინდა რომ შევეხო. ერთი, რომ ამ ამნისტიის მიზანი
Asta ce în gamoval, ce în vata, asta humanul e Adamian Epidar, asta mzruna, vihace, vzde, asta ce în... Am este să zic, zare, congratul imitar. Es puli, romelic, alt, sau asta, hans, po biuge, ci romelic, star, ce va crezi o sector și bohmar de bani, crezi o sector, izgan, uitar, va. Es puli, muta, kepsi, alt, sau da, asta, dar a ortula, dar ga creba. Am pus, vihace, vi, an ce adeben, isem, tau, anti business, izga partoe bași, an ce adeben, ahal business, izga ce bași, an, logoțin, bank și mai ce e în afamenda, es nișan, sau bank și pula de resurse, gahte, va prohel, mi s-a stomi, schua business, e vizuze, și va prohel, ai avut sigur procente iar să se ațuhebs chiar mosahlebas es puli trialebs kveqnis mosahlebis ketildreobisvis asades ar gakreba chem jibeshi da vigatsebis agdzobis jibeshi es ar tsava amito es ari amisi mtavari mizezi ro chven stimuli miwtsat ekonomikas to rato unda miwtsat stimuli amaze kide kemot visaubre meore rats Asta este foarte bine, tot are o gama huilebului, am inițiativă, pachetul are sari, economicul are danașa ulis, decriminalizarea. Uite, sunt muhlebi, romle, bitcoin, acceam o toare, sunt decriminalizarea, sunt nacești, iar da, are amnistie, sunt nacești. Economicul are danașa ulis, decriminalizarea, nici n-au sob. Adamian Epps, economicul are danașa ulis, economicul are pinasul, danașa ulis, psiheși, agarunda, sau de sahem tipo. Da, este asta, maune practica, romle, zgambot, sau zgote, bă, și are, zali, adi, tu hiliro. Adamian Epps, orice altcineva s-ar putea îngroba surgit, nu s-au adunat psihe, s-aș îndepărta psihe și oala pe ziața, în de hez, mačul, scone bizat, cum v-ați dat, s-aș es practica, agarunda a se vodă, da, es veric neba, obot, inis, da, pire, bi simi, da, tu dacă tu e nimic, tam is da, pire, bas, mosa, hrăbas, es berke, de sahanse, bas, una, ceamul, ertas, sahanse, bas, agarunda, cum ne supleba, cum economicul, da, nașa, ulici, da, mi-a nevit, ceasul, psihe, da, am tauta, es ani șasul, es da, nașa, ulici, da, ujeli, da, ceva, es da, nașa, ulici, da, ijeba, on da, ijeba, is da, sahanse, bas, ne va dava, șeba, ceamul, ertas, sacul, treba, șeba, da, jarimos, Chiar îmi bicați așteptându-ți, dar când psiheșii verunda ceasul, ei zic că mi s-a dat toalezi așteptiți componente am președintele să am inițiativă, să rămâneți la două, să gămăt o vede, să gămăt o vede, cu rădăcină la gaz, pacificația zidă, să rămâneți armă la gaz, zic că ei zic că tavare. Când am isa, am de nimic la gaz, ratu are să aici nu zogada de sete stimulire, am isa să te medrez dilit, când s-a dat eu și gava că te, da, mereu s-a pasat o gaz, s-a dat eu și mi-a dat, Crisa economică, știu, mi-a colapsat enormă la copila, mi-a gamut de vârtul meu, panica sufesau, dar tu mi-ai cem bine date sili panici scamuhte, ba izrom economică și are guardna, da, asta vei arăta cu a ce mi s-a dat, sota uțna uricans, care este movisul, patul meu, da, uite, m-a gaitat canat, schadaro, ian mă și chiar izor, sa voluntarii sa mete procent ian izdau, te vei roși și un trigot, uite, voluntarii sa mete dicneva, da, hoit, m-a gândit să le uric, neba exio, rugori matematica, izba, patul meu, da, uite, să le uric, am odis sașoal, hoda, hoit, aritmeticul sașoal, rugam, uite, tu ești mihai, tu ești voluntarii sa mete de Da, rogușe, vă scriu, e psigamovit. Când am isa, premier mi-a dat acetă, am de nimic, sunt ganți, de vreo, tu nu șemu sau lebiz, da, opila pe ugeci. Eș, am șestu, mă zușeb, da, ți inam taurobați. Șemu sau lebiz, da, pe ugeci, isrom, sa hanci cu acetă, scarga administrele, ba, șemu sau lebiz, sula țarni și asta economic, are care drumare, ba, și economicul is, da, economicul is, drumare, ba, zogă, da, are izdome, ba, imiti pe ugeci, puli șemu, distu, ar șemu, distu, puli șemu, șemu, distu, ma cam economic, ai fost drumare, ba, și hoda, hoti, mi-a zgavul administrele, ba, e fost cargidat, cu neam dilat, ceai baret, cargi administrele, vis aparati, țina heli suplebizga. Ile, ti argumentul, vezi, manam de ismo, da, tu ani pridan, da, pina sa ministris, gango, mi-a smenit, a pirat, da, batoma, da, uite, vas, mi-a trăit, te-a devat, și Iko isot urme salarul aparate bis kytrebis raodinobari gazdili amortkhuli kytrebis raodinoba da amito ekonomika turme zevit midis me ar vitsi artseti saertashovis organizatsia metnaklebat autoritetul romelis kvernis ekonomikul dgomarobas zomavs imidi randomi kytari ari amortkhuli Arametabi, oda mačonebrebi, romelis gamoqveba sakartvelos strategiis samsakhurma achvenebs, rom ekonomika aris sudgomareobashi da jejerobit gaunjobesebis tendentsiebi ar chas. Chven midivat kvevit da kvevit. Da amas chideba strafi regiba. Tu tken pikobt, tken ak ijdebi da ese ubaut isaobrob ragas. Khan chokhebis kanoze, khan imaze, khan amaze da kveqana ragasne da tavisit gamozreba tsintsava. Es asi ar ari. Sakhantsipo ro aratsebodes da tavroba ro aratsebodes, es sheba moqhtar ipos, ro iqos ragas anarkhia, magram samtsukharot sakhantsipo arsebos da tavrobis ganxadebi, tavrobis ritorika, tkeni ganxadebi, tkeni ritorika da is kanoproektebi romelsats ag Concretul Gaul, în azi, Jejrovit, mi-a dat sucurep, polul tău e bizgaul, și holul de hot negativ, urgaul în azi, în azi, sajt sau aia economică, zevit sau tu căvit sau. Amitom are sa uțirebeli. Ne max monacevi, roar, davar, davane, tavi, ai pizza hitro, ai sacatul stat, zic, sam sa curis informație și barari sandoda, ce mi smir ga cerebul, da rați informație, mașorii stac, au șebul imas, ne rați mesmis, cucea și tbili și de rați mesmis, hoare, hoare, ghinu și oțe dau divar, escula peri, aras, aris, aras, sor. Ne max monacevi, Morgan Stanley, Morgan Stanley, are compania, romelis plus da ahlovit, samas miliard, atkrivez fem soplioși, da ariți armodinile, am terminat teul cu canașii, nisi dam puznebeli, RTT, ariți, ghiuiz, Henry Morgan, romelis, aris, JP Morgan este ampuznebele, este compania romelmat, smiram de națiuni, premier ministri, zgan, seriozul, finanțul, sunt unda și aitano, sunt mertelti, suverenul, pondis, funcționul, bașilul, mesaj, cum e gmat. Morgan Stanley, monacevit,
და ისინი აკეთებენ პროგნოზს საქართველოს ეკონომიკასთან მიმართებაში წელს, ისინი ვარაუდობენ რომ მოხდება ერთ ინვესტიციების ვარდნა და ეს ინვესტიციების ვარდნა იქნება იმდენად მნიშვნელოვანი საქართველოში ძალიან ცოტა შემოვა უცხოური ვალუტა, რაც რამაც მათი პროგნოზია რომ დიდი ალბათობით შეიძლება გამოიწვიოს ან სავალუტო რეზერვების კლება ეროვნული ბანკის, ან თუ ეროვნული ბანკის სხვა ტიპის პოლიტიკას აერჩიოს, ამ შემთხვევაში მოხდება ქართული ვალუტის გაუფასურება, ლარის გაუფასურება. ეკონომიკის დისპროგნოზი ისინი ამცირებენ 6.5%-დან დაახლოებით 5%-ამდე, იმიტომ რომ იძახეო დღევანდელი არსებული მონაცემები შეუძლებელია რომ 6.5 დაგეგმილი რაც არის, იმას მიაღწიოს ქართულ ეკონომიკამ. დიდი ალბათობით ისინი ამბობენ რომ მოხდება შემოსავლების კლება და ეს არის ის რაზეც საუბრობდა ჩვენი პარტიის გენერალური მდივანი, როდესაც მასი ახსენებდა საბუჯეტო კრიზისს, ამის გამო სახელმწიფოს დაჭირდება დაახლოებით 3%-იანი სტიმულირება ქართული ეკონომიკის, რაც გამოიწვევს სავაჭრო დეფიციტის და 3.5%-ამდე ნაცვლად იმისა, რომ შემცირებული იყო როგორც არის დაგეგმილი 2.8%-ამდე. ეს არის ჩემი მონაცემები, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაციის, რომელიც ამის მეზ არ აკეთებს, მარტო ამ ციფრებს ითვლიან, მათი მონაცემები. ამიტომ ჩემი თქმა უნდა იქნება, რომ და გუშინ და უბრალოდ დღეს დილით ჩემ განცხადებას ამითი დავამთავრე, რომ იქნებ დროებით მაინც დაივიწყოთ ის, რომ ეს არის პრეზიდენტის ინიციატივა. ჩათვალოთ, რომ არ არის ეს პრეზიდენტის ინიციატივა, ჩათვალოთ, ეს არის თქვენი გაკეთებული. მიუდექით ამას უფრო პრაქტიკულად, მიუდექით ისე, რომ დაინახოთ ის იქეთები, რომელიც ამ ინიციატივამ უნდა მოიტანოს საბოლოო ჯამში და კიდევ ვიმეორებ, თუ რაღაცები არის შეგვიძლია ჩასასწორებელი, მაგალითად თუ პროცედურული დარღვევებია და პრეზიდენტს არ ქონა მის უფლება, გავაკეთოთ ისე, რომ ეს ინიციატივა როგორმე გავიდეს და სხვა ფორმით შემოვიტანოთ და მე დაწუნებულა პრეზიდენტი ამაზე დათანხმდება. თუ შეგვიძლია რაღაც სარედაქციო ცვლილებები გასაკეთებელი და ბატონ ზურაბს აღელვებს და რომ ჩასამატებელი არის კიდე რაღაცა ჯგუფები კერძო სექტორი და რომელსაც უნდა შეეხოს ეს ამნისტია, ესეც გავაკეთოთ, არც ამის პრობლემა არ არის. და რაც თავარია, თქვენი თავარი წუხილი რაც არის, რომ ეჭვიდართ, რომ ამით ჩვენ გვინდა რაღაც ინა ხელისუფლებასთან დაახლოებული რაღაც დიდი კომპანიები დაუფაროთ და გადაომალოთ და დავიცვათ, თუ ეს წუხილი ზოგ ესეც მოხსნათ, მე დარწმუნებული პრეზიდენტი ამაზე თანახმა იქნება, გავავლოთ სადღაც ზღვარი, ან ცხვილი განახლებები გამოვრიცხოთ, ან გამოვრიცხოთ მაგალითად 200,000 ბრუნვიზებით, ან 300,000 ბრუნვიზებით, ან 900,000 ბრუნვიზებით ყველა კომპანია და მას ქვემოთ ვინც იქნება, მხოლოდ იმას შეეხოს ეს ამნისტია. ძალიან დიდი მადლობა. ბატონი დავით ონოფრიშვილი.